ყურე ვიდეოს ბოლომდე და ჟელიბონს აღარ იყიდი. დადება მხოლოდ სამი ინგრედიენტისგან. 3 წლის ჯემალი კოც მოამზადებს. გამოდის უგემრიელესი და უდედის მკვლელი. ზე არ ეწებება და დახტუნავს კაუჩუკის ბურთივით. ლაიქი ვიდეო თორე სახლში მოგაკითხავ. ესეთ რაიმე წვენი ბებოს კომპოტი კარგი იქნება. დამატეთ კოკაინი ანუ შაქარი. კარგად შეაჯანჯღალეთ. დეტალურ გრამაჟობას ინსტაგრამზე დავწერ, ამიტომ გადმოდით. ბოლოს დამატეთ ჟელატინი. და 15-20 წუთი დაელოდეთ და მიიღებთ ესეთ მასას. რაც საზიზღარი ფერია. დელი, დელი, დელია. გადმოათანთალეთ რაიმე თასში. დადგით დაბალ ცეცხლზე. ყური ადევნეთ, თორე სახლი დაგეწვებათ. სადღაც წუთნახევარში უნდა მოხსნათ. და გადმოათანთალოთ რაიმე ჭურჭელში. ამის შემდეგ დაგჭირდებათ შპრიცი და ჩავუწოთ და ამოვავსოთ. შემდეგ უნდა გავამზადოთ რაიმე ბანძი ფორმები. რაც იყო მაღაზიაში, ეს ვიყიდე, არ შემჭამოთ. გავამზადოთ მაცივარში, ზუსტად 1 საათში მზად არის. ფორმასაც მარტივად ცილდება. არის საოცრად ჟელატინიანი. მაღაზიაში ნაყიდზე უკეთესი გემო აქვს. კუნა მამამიჯმულსაც გავევსინჯოთ. გამისინჯე, შეჩემა, ჰე, არ შემარცხვინო ხალხში ეხა. ე, ე, მიდი, მიდი. აი, გამისინჯე რა. აი, ინდაური უნდა მოგიყვანო მაინდა-მაინც. ვიდეო გააზიარე და ინსტაგრამის გამოწერა არ დაგავიწყე.